ანუ გუგა ახლა კიდევ ემატებიან ადამიანები კოლეგიის წარმომადგენლები, რომლებიც სავარაუდოდ უკვე თვითმართველობის წარმომადგენლები არიან. ხომ არ გსურთ მიხელ ყავალაშვილზე საუბარი რომელიმეს მაინც, ერთს მაინც? სავარაუდოდ ეს ადამიანები არიან თვითმართველობის წარმომადგენლები საარჩევნო კოლეგიაში. ერთმა ნაწილმა უკვე დაასრულა კენჭისყრაში მონაწილეობა და ახლა მეორე ნაწილი შედის პარლამენტში. ყველა მათგანმა ზუსტად იცის, რა უნდა გააკეთოს, რადგან მხოლოდ ერთი არჩევანი აქვთ მათ, მიხელ ყავალაშვილის შემოხაზვა, და შესაბამისად ყველა მათგანი სწორედ ამ მისით მოვიდა დღეს პარლამენტის სხდომათა დარბაზში. ერთმა ნაწილმა კი უკვე დაასრულა ამ პროცესში მონაწილეობა. სიმართლე გითხრათ, მე პირადად ამ ადამიანებს ვერ ვცნობ, ალბათ ისინიც პირველად არიან პარლამენტში სწორედ ამ მიზნით ჩამოსული სხვადასხვა მუნიციპალიტეტის. ბატონო ზურაბ, დაგვესაუბრეთ მიხელ ყავალაშვილზე, შეგიძლიათ საუბარი? თბილისის საკრებულოს წარმომადგენლებიც არიან, როგორც ჩანს, აი ამ შემადგენლობაში, და სხვები, ვინც პარლამენტში მოვიდა იმისთვის, რომ მხარი დაუჭიროს ბიძინა ივანიშვილის ფავორიტ არჩევანს, მიხელ ყავალაშვილს. რაც შეეხება სხდომათა დარბაზში მიმდინარე პროცესს, ჩვენ პროცესს, რასაც ვაკვირდებით, არის ასეთი: კონკრეტული პირი, ცესკოს წარმომადგენელი, იძახებს სიას, დეპუტატები დგებიან, კოლეგიის წევრები გებიან, აფერადებენ, შემდგომ საარჩევნო ყუთთან აი ამ ბიულეტენის ჩაგდების დროს ზოგიერთი მათგანი არცმალავს მათ არჩევანს ფოტოებთან თუ კამერებთან აფიქსირებს და შემდგომ ღიმილით აგდებენ ისინი ამ ბიულეტენს საარჩევნო ყუთში. უნდა ითქვას, რომ ზოგიერთ მათგანს ეტყობა მონდომება ამ როლის შესრულების დროს, ზოგიერთს კი ნაკლებად აინტერესებს, რა პროცესი მიდის სხდომათა დარბაზში. არიან დეპუტატები, რომლებიც ასე თუ ისე გულგრილად უყურებენ ამ პროცესს. მაგალითად, ჩვენ რასაც დავაკვირდით, სპორტსმენები, მაგალითად ლაშა ტალახაძე, საკმაოდ გართულია ირგვლივ მყოფელებთან საუბარში, ისევე როგორც შალვა პაპუაშვილი და მამუკა მდინარაძე, რადგან დღეს ქართულმა ოცნებამ იცის, რომ მისია ყველამ კარგად იცის რა არის, რომ ბიძინა ივანიშვილის სურვილი ყველა მათგანმა უნდა შეასრულოს, და შესაბამისად მათთვის, ასე ვთქვათ, სანერვიულო სხდომათა დარბაზში არაფერი ხდება, მხოლოდ ერთი პარტია მონაწილეობს პროცესში, რომელსაც არავინ აღიარებს არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ. 2 საათამდე უნდა გაგრძელდეს ეს პროცესი. აქ არც თუ ისე დიდი საშუალება გვაქვს, რომ ჩვენ კოლეგიის წარმომადგენლებს გავესაუბროთ, რადგან თუ კი ისინი ისურვებენ ამ დერეფნით გამოვლას, ნაკლებია, არც ისე დიდია, ასე ვთქვათ, შანსი, რომ მათ ისურვონ ჩვენ გასაუბრება, და შესაბამისად არ ვიცით თითოეული მათგანი რას ფიქრობს მიხელ ყავალაშვილზე. ან ისინი, ვინც დიდი ხნის განმავლობაში იყვნენ ქართულ ოცნებაში, წარმოიდგენდნენ თუ არა, რომ პრეზიდენტის პოსტზე მათ მოუწევდათ ყავალაშვილისთვის მხარის დაჭერა ბიძინა ივანიშვილის სურვილების და გადაწყვეტილების გამო. ასევე არ ვიცით, რას ფიქრობენ ისინი ყავალაშვილის სამომავლო საქმიანობაზე, მის კარიერაში, ის იქნება თუ არა პრეზიდენტი, რომ რომელსაც შეხვდებიან პარტნიორები, აღიქვამენ როგორც მას კოლეგად თუ ასე შემდეგ. და ასევე საინტერესოა ჩვენთვის ქართული ოცნების პოზიცია, როცა სალომე ზურაბიშვილი არაპირებს არსად წასვლას და შესაბამისად არაპირებს, რომ დათმოს პოსტი, როგორ წარმოუდგენია ეს პროცესი ქართულ ოცნებას? თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ ჯერჯერობით ქართული ოცნების არც ერთი წარმომადგენელი სხდომათა დარბაზიდან არ გამოსულა. მას შემდეგ, რაც ეს პროცესი ამოიწურება, შემდგომ ცენტრალური საარჩევნო კომისია აქ გამართავს. ბატონ ლადო, ხომ არ დაგვესაუბრებით მიხელ ყავალაშვილზე? სალომე ზურაბიშვილი, რომელსაც სხვათა შორის დღეებს უთვლით სოციალურ ქსელში, ამბობს, რომ არაპირებს არსად წასვლას, და როგორ წარმოგიდგენიათ ყავალაშვილის დაპრეზიდენტება? მას აღიქვამენ პარტნიორები როგორც კოლეგად, თქვენი პირველი ვიზიტი ვის თანიგებდება? ლადო ბოჟაძე არის ქართული ოცნების წევრი, რომელიც ყოველ დღეს სოციალურ ქსელში აქვეყნებს პოსტს, თაგავს სალომე ზურაბიშვილს და უთვლის დღეებს, თუ რამდენი დღე დარჩა მას პრეზიდენტის პოსტზე.
აი და მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნების წევრები ითვლიან სალომე ზურაბიშვილის დღეებს პრეზიდენტის პოსტზე, სალომე ზურაბიშვილი თავად არაპირებს პოსტის დატოვებას, რადგან მაგალითად ცოტა ხნის წინ ქაბატონ ნინო ყავალაშვილზე ხომ არ გაგვესაუბრებით, სალომე ზურაბიშვილი არაპირებს არსად წასვლას. სასაცილოა. მიხელ ყავალაშვილს ექნება ლეგიტიმაცია პარტნიორებში? ვის შეხვდება პირველი ვიზიტი, სად ექნება? ნინო წილოსანმა სასაცილო უწოდა სალომე ზურაბიშვილის პოზიციას. ნელ-ნელა ტოვებენ, როგორც ჩანს, დეპუტატების ხდომათა დარბას და შესაბამისად ჩვენ გვექნება საშუალება დიტო სამხარაძე გამოვიდა. ქალბატონო ფატი, გაგვესაუბრებით მიხელ ყავალაშვილს. ბატონშოთა, თქვენ გაგვესაუბრეთ. მე მახსოვს, რომ ყავალაშვილის კანდიდატურა ძალიან მოგწონდათ. ქალბატონო ფატი, რატომ მოგწონთ მიხელ ყავალაშვილი პრეზიდენტად? უნდა ითქვას, რომ მოსწონთ თუ არ მოსწონთ, პრინციპში სხვა არჩევანი ქართულ ოცნებას კოლეგიის წარმომადგენლებს დღეს არც ჰქონდათ, რადგან ივანიშვილმა თავად გადაწყვეტილება, რომ სალომე ზურაბიშვილი უნდა შეცვალოს მიხელ ყავალაშვილმა და შესაბამისად ამ გადაწყვეტილებას ყველა ემხრობა ბევრი ფიქრის თუ ასე ვთქვათ მსჯელობის გარეშე. მათ შორის ქართული ოცნების წევრებმა პარლამენტშიც კი არის სურვეს რაიმე წინააღმდეგობის გაწევა. ბუნებრივია, ეს პროცესი ასე მიმდინარეობს, პროცესი, რომელსაც ლეგიტიმურად არ აღიქვამს მოქმედი პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც რამდენიმე დღის წინ სხვათაშორის სოციალურ ქსელში ხუმრობა ნარევი ან მანიშნებელი პოსტი დაწერა, სადაც თქვა, რომ მატარებელი ჩამოუყენეს მას სასახლის წინ და ვნახოთ, ვინ წავაო. შესაბამისად ზურაბიშვილი ასევე არაპირებს, რომ სადმე წავიდეს, თუმცა როგორ წარმოუდგენია ეს პროცესი, ჩვენ ეს არ ვიცით. მას ინაუგურაციის დღეს ეწურება ოფიციალურად უფლებამოსილება, როგორც წესი, მაგრამ რაკიღა ის საპრეზიდენტო არჩევნებს და ჩატარებულ არჩევნებს, საპარლამენტო არჩევნებს არ აღიარებს და ლეგიტიმაციას არ ცნობს მოქმედი პარლამენტისა თუ მის მიერ კომპლექტებული მთავრობისა. შესაბამისად ეს პროცესი არ ვიცით როგორ შეიძლება წარიმართოს უახლოეს დღეებში. სხვათაშორის აქ ბევრი სახელმწიფო დაცვის წარმომადგენლები არიან მობილიზებულები. ისინი ჩვენი შემოსვლაც პარლამენტის შენობაში საკმაოდ დიდხანს გრძელდებოდა, რადგან როგორც წესი ჩვენ გავდივართ კონტროლს, რომ შემოვიდეთ პარლამენტში, თუმცა ნივთების შემოწმება დღეს გაცილებით უფრო დიდხანს გაგრძელდა, ვიდრე ჩვეულ დროს, რაც ნიშნავს იმას, რომ უსაფრთხოების ზომები არის ძალიან გამკაცრებული პარლამენტში და შესაბამისად სხდომათა დარბასთანაც ჩვენ ვხედავთ არამხოლოდ მანდატური სამსახურის წარმომადგენლებს, არამედ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის წარმომადგენლებს. სავარაუდოდ არ ვიცით აქ უსაფრთხოების სამსახურის რომელიმე წარმომადგენელი არის თუ არა. ჩვენ სწორედ აი ამ სივრციდან ვაკვირდებით მოვლენებს. თქვენ ნახეთ, რომ ზოგიერთმა წევრმა ქართული ოცნებიდან დატოვა სხდომათა დარბაზი, თუმცა ნაწილი ასე თითო სიტყვით ვპასუხობს ხოლმე, სხვა ნაწილმა სავარაუდოდ უკანა გასასვლელით ისარგებლა და შესაბამისად ჩვენ არ მოგვეცა საშუალება, რომ რაიმე სრულყოფილი პასუხი მაინც მივიღოთ. გასაგებია, რომ მედიის წარმომადგენლებს ზღუდავენ და გადაადგილების სივრცეს უზღუდავენ, თუმცა მხოლოდ შალვა პაპუაშვილი აღმოჩნდა ერთადერთი, ვინც მხოლოდ პროცედურა განგვიმარტა დღეს მედიას ამ პროცესის დაწყებამდე. შესაბამისად ჯერჯერობით ქართული ოცნების წევრები თავს იკავებენ, ბევრი ისაუბრონ მიხელ ყავალაშვილზე. აქ არის მყოფებიან ქართული ოცნების ლიდერები. მე შეგახსენებთ, რომ ამ საპარლამენტო შემადგენლობაში იყო ბიძინა ივანიშვილიც, ირაკლი ღარიბაშვილიც, თუმცა მათ უფლებამოსილება შეიწყვიტეს, რადგან ბუნებრივია, ისინი არც აპირებდნენ, რომ დეპუტატები ყოფილიყვნენ. მოკლედ, ვითარება ასეთია სხდომათა დარბას მიღმა. ეს პროცესი, არჩევნების პროცესი დარბაზში უნდა გაგრძელდეს 2 საათამდე, შემდგომ ცესკო შეაჯამებს შედეგებს და სავარაუდოდ პირველივე ტურში, დიდი ალბათობით პირველივე ტურში მოახერხებს მიხელ ყავალაშვილი აქ შეკრებილი ადამიანების მხარდაჭერის მოპოვებას.